ეს კვირა განსაკუთრებულია. იცით რას გულისხმობ? ძმობის კვირა. ეროვნული ძმობის კვირა, რა არის ძმობა? შენი ძმის მიმართ კეთილი რომ ხარ. დიახ, იყო კეთილი ძმის მიმართ. ისეთივე კეთილი, როგორც შენ მიმართ გინდა იყვნენ. ყველას ისე მოექცე, როგორც შენ გსურს მოგექცნენ. მოეპყრო ყველას ისე, როგორც ის შენი ძმა. დიახ, ძმა. და არის ამერიკის შეერთებულ შტატებში ვინმე ისეთი, ვისაც ჩვენ ძმას ავით არ ვექცევით. დიახ. ვინ? შავკანიანები. შავკანიანები. კიდევ ვინ? ინდიელები. აბსოლუტურად სწორი ხარ. ინდიელები. და როცა შენ თუ სხვა ბევრი ხედავ შავკანიანს, ან ყვითელკანიანს, ან კიდევ წითელკანიანს, რას ფიქრობთ მათზე? შეხედე მაქსულელ ხალხს. შეხედე მაქსულელ ხალხს. კიდევ რას ფიქრობთ? რას ამბობენ შავკანიანებზე? ზანგიაო, ზანგს ეძახიან. ქალაქში, აშშში, ბევრგან როგორ ეპყრობიან შავკანიანებს? ინდიელებს. ჩვენგან განსხვავებული კანის ფერის მქონეებს როგორ ეპყრობიან? თითქოს სამყაროს ნაწილი არ არიან. ისინი ამ სამყაროში ვერაფერს ღებულებენ. რატომ ხდება ასე? იმიტომ რომ განსხვავებული კანის ფერი აქვს. როგორ გონიათ, გესმით რას ნიშნავს? კანის ფერის მიხედვით რომ მსჯელობენ შენზე. დიახ. მართლა გგონიათ რომ გესმით? არ მგონია რომ გესმოდეთ. სანამ საკუთარ თავზე არ გამოცდით, ხომ ასეა? დიახ. გონი საინტერესო იქნება დღეს. თვალის ფერის მიხედვით განგსაჯოთ. გინდათ ვცადოთ? დიახ. ხიარული გასართობი არა? მე მასწავლებელი ვარ და ცისფერი თვალები მაქვს. მოდით პირველ დღეს ცისფერთვალება ხალხს მივანიჭოთ უპირატესობა. უპირატესობა? გულისხმობ ცისფერთვალება ხალხი უკეთესი ხალხია ამ ოთახში. აუ, არ არიან. დიახ არიან. ცისფერთვალება ხალხი უფრო ჭკვიანია ვიდრე ყავისფერთვალება. мама ჩემი სულელი არ არის. მას რა ყავისფერთვალები აქვს? დიახ. ერთ დღეს სკოლაში მოხვედი და გითხარი რომ მან შენ დაგატყა. დიახ, ასე იყო. და როგორ გგონია ცისფერთვალება мама? თავის ვარს დაარტყა ამის? დიახ, არა. мама ჩემი ცისფერთვალებაა და არასოდეს დაუტყამს ჩემთვის. რეის мама ცისფერთვალებაა და არც მას დაუტყამს შვილისთვის. ეს ფაქტია. ცისფერთვალება ხალხი ჯობს ყავისფერთვალებას. შენ ცისფერთვალება ხარ თუ ყავისფერთვალება? ცისფერი. ვარის ნიშნა თავს რატომ აქნევ? არ ვიცი. დარწმუნებული ხარ რომ მართალი ხარ? რატომ? რა გაფიქრებინებს რომ მართალი ხარ? არ ვიცი. ცისფერთვალება მოსწავლეები 5 წუთით მეთხან შეიძენებენ დღეს, მაშინ როცა ყავისფერთვალებიანები ოთახში იქნებიან. აუ, ყავისფერთვალებიანები ვერ დალევენ წყალს ონკანიდან. მათ წყლის დალების უფლება მხოლოდ ქაღალდის ფინჯნებიდან აქვთ. თქვენ ყავისფერთვალებიანები ვერ ითამაშებთ ცისფერთვალებიანებთან ერთად სათამაშო მოედანზე. რადგან თქვენ არ ხართ ისეთივე კარგები როგორც ცისფერთვალიანები, ყავისფერთვალება მოსწავლეებმა დღეს საყელოები უნდა ატარონ. ასე რომ შორი მანძილიდანაც გვეცოდინება რაფერის თვალები გაქვთ თქვენ. ახლა კი გვერდი 127 მზად ხართ? 127 100 ყველანი მზად ხართ ლორის გარდა? ზათხარ ლორი, მას ყავისფერი თვალები აქვს. თქვენ დღეს შეამჩნევთ, რომ ჩვენ ძალიან დიდ დროს ვკარგავთ იმის გამო, რომ ველოდებით ყავისფერთვალიან ხალხს. სად არის ბარომეტრი? ვერ ხედავ მას. ეგერ იქ არის. მისის ალიოთ, ის ეს სახაზავი სულ მაგიდაზე გქონდეთ. ამ ყავისფერთვალება ხალხმა თავი რომ აიშვას. ლანჩზე პირველი ვინ მიდის? ცისფერთვალება მოსწავლეები. ცისფერთვალება მოსწავლეები. ყავისფერთვალება მოსწავლეები მეორე საჭმელად ვერ წავლენ. ცისფერთვალიანებს კი შეუძლიათ მეორედაც მიიღოთ საკვები. და ყავისფერთვალიანებს რატომ არ აქვთ უფლება? და რა არიცი? არიან ჭკნები და იმიტომ. და ეს ერთადერთი მიზეზია? ბევრსაც აიღებენ. დიახ, შესაძლოა ბევრი აიღონ. კარგით, შვიდათ, ჩუმად. იცი დაბალ დონეზე როცა ხარ, ყველაფერი ცუდი გემართება. ისე გექცევიან, რომ აღარც კი გინდა სცადო რამის გაკეთება. მისის ელიოტმა თითქოს წაგვართვა ჩვენი საუკეთესო მეგობრები. რა მოხდა თამაშისას? ბიჭებო, თქვენ ორნი ჩხუბობდით? რასელი და ჯონი ჩხუბობდნენ.
რა მოხდა ჯონ? რას არმა წოდე სიტყვები დამიძახა და დავარტყე პირდაპირ მუცელში. რა დაგიძახა? ყავისფერთვალა. მას ყავისფერთვალა დაუძახე? სულ ასა გვეძახდნენ. მოდი აქ ყავისფერთვალა. ესენი კი ცისფერთვალებას გვეძახდნენ. არა ტყუილია. და რა არის ცუდი იმაში, ყავისფერთვალას რომ გეძახიან? ეს ნიშნავს, რომ ჩვენ უფროსულელები ვართ, თუ რაღაც ამის მსგავსი. ეს დაახლოებით იგივეა, ზოგი შავკანიანებს ზანგს რომ ეძახეს. ეს იყო მიზეზი, რის გამოც დაარწი ჯონ. მოგეშვა ამით, შეწყვიტა მან. შინაგანაც თავი უკეთ იგრძენი? მას რომ ყავისფერთვალა დაუძახე, თავი უკეთ იგრძენი? და რატომ დაუძახე ყავისფერთვალა? იმიტომ რომ ყავისფერთვალები აქვს. ეს ერთადერთი მიზეზია? ჩვენ ხომ ეს დავიწყეთ. მას შემდეგ რაც ეს საყელოები გაუკეთეთ. საყელოები აღიზიანებთ. მართლა საყელოები გაღიზიანებთ? არა, ამის მას ეტყობა გაგვაღიზიანო. ამას რატომ აკეთებდით? ამით მხიარულობდით თუ ბოროტად აკეთებდით? ბოროტად? მე არ ვიცი, მე რატომ მეკითხები? მე ვნახე ეს გასაოცარი, თანამშრომლობის სურვილის მქონე მშვენიერი, მოაზროვნე ბავშვები. საშინელ ბოროტ მჩაგვრელ მესამე კლასელებად როგორ იქცნენ? სულ რაღაც 15 წუთის განმავლობაში. გუშინ გითხარით, რომ ყავისფერთვალა ხალხი არ არის ისეთი კარგი, როგორც ცისფერთვალება. ეს კი მართალი არ იყო. გუშინ მოგატყუეთ. აო, ისევ დაიწყო. სიმართლე კი ისაა, რომ ყავისფერთვალება ხალხი უკეთესია, ვიდრე ცისფერთვალება. რასელ, სად არის შენი სათვალეები? დამავიწყდა. დაგავიწყდა? რა ფერი თვალები გაქვს? ცისფერი. სუზან გინდერს ყავისფერი თვალები აქვს. მას სათვალეები არ დავიწყნია. რასელ რინგს ცისფერი თვალები აქვს და რა სიტყვით მის სათვალეებზე? მას დაავიწყდა სათვალეები. გუშინ გრექს ვესტუმრეთ და მან თქვა: ჩემს პატარა დას ვურტყამ ხოლმე, რაც შეიძლება ძლიერად და ამით ძალიან ვერთობი. აქედან რა შეიძლება დავასკვნათ ცისფერთვალება ხალხის შესახებ? ურჩები და გიჟები არიან, ჩხუბი უყვართ. ავისფერთვალებიანებო, მოიხსენით თქვენი საყელოები და ეს საყელოები ცისფერთვალიანებს გაუკეთეთ. დღეს ყავისფერთვალებიანები 5 წუთით მეც დაისვენებენ და ითამაშებენ. ცისფერთვალიანებო, თქვენ დღეს 1 წუთითაც ვერ ითამაშებთ მოედანზე და საერთოდ ცისფერთვალიანებს გეკრძალებათ ითამაშოთ ყავისფერთვალებიანებთან. ყავისფერთვალიანი ხალხი უკეთესია, ვიდრე ცისფერთვალა. ისინი უფრო ჭკვიანები არიან. და თუ არ გჯერათ ბრაიანს შეხედეთ. იცის ცისფერთვალება ხალხმა სკამზე ჯდომა. ძალიან სამწუხაროა, ძალიან, ძალიან სამწუხაროა. ვის შეუძლია მითხრას, თუ რა შემოკლება შეიძლება გაკეთდეს პირველ წინადადებაში? მიდი დაფასთან და დაწერე ჯონ. მიდი თავიდან სცადე. ცოტა მოეშვი, ასე უკეთესია. აბა ახლა ნახოთ როგორ იწერება W. ძალიან კარგი. აბა ახლა დაწერე we არის შემოკლება. შენი ვრადა დაწერილი. ეს ხომ მართლაც უკეთესია. დიახ. ყავისფერთვალება ხალხი უფრო სწრაფად სწავლობს. ხომ ასეა? დიახ. ყავისფერთვალა ხალხი მართლაც უფრო სწრაფად სწავლობს. ძალიან კარგი. გრეგ, იმ ფინჯანს რა უყავი? მიდი გეთაყვა, აიღე ის ფინჯანი და დააწერე შენი სახელი მას და გქონდეს მერხზე. ცისფერთვალება ადამიანები უფრო ზანტები არიან. გინდათ შევამოწმოთ ამ დილით ყოველივე წამზომით?
მე ვიყენებ ორთონ გილინგემის ფონეტიკურ ბარათებს. ვიღებთ ბარათების დასტას და ყავის ფერთვალება მოსწავლეებს, რადგანაც ისინი პირველ დღეს დაბალი რანგის ჯგუფში იყვნენ 5.5 წუთი დასჭირდათ. მთელი დასტის ჩათვლისთვის მეორე დღეს მათ დასჭირდათ 2.5 წუთი ამისთვის. ერთადერთი რამ რაც შეიცვალა, ის იყო რომ ამჯერად ისინი მაღალი რანგის ადამიანები იყვნენ. და გუში რატომ ვერ შეძენით ეს? ის საყელოები რომ გეკეთა იმიტომ. თქვენი აზრით საყელოებმა შეგაფერხათ? საყელოებით კარგად ვერ ვაზროვნებით. 4 წუთი და 18 წამი. რამდენი დრო დაგჭირდათ? გუშინ 3 წუთი და დღეს რამდენი? 4 წუთი და 18 წამი. რატომ? რაზე ფიქრობდით? იმიტომ რომ ცისფერთვალება ვარ. დღეს ეს მეზიზღება. იმიტომ რომ ცისფერთვალება ვარ. მესმის. სულაც არ არის სამხიარულო, ეს არ არის ხუმრობა და არ არის სასიამოვნო, ეს არის საზიზღარი, ბინძური სიტყვა. დისკრიმინაცია, როდესაც ადამიანებს ვეპყრობით გამორჩეულად, რადგან ისინი განსხვავებულნი არიან. ეს განა სამართლიანია? სულაც არ არის სამართლიანი და არც მითქვამს რომ სამართლიანი იქნებოდა, ხომ ასეა? არა. და ეს არც არის საშინელი დღეა. კარგით, მზად ხართ? და თქვენ ცისფერთვალა ხალხო, დღეს რომ ლურჯ საყელოებს ატარებთ, თავს როგორ გრძნობთ? მე ის ვიცი, გუშინ როგორ გრძნობდით თავს. როგორ გრძნობდით თავს გუშინ? როგორც დაბმული ძაღლი თითქოს ციხეში ჩაგრაზეს. და გასაღები შორს მოისროლეს. შეიძლება რომ სხვა ადამიანს თვალისფერის მიხედვით ექცეოდე. არა, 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 არა. კარგით, და კანისფერის მიხედვით? არა. უნდა გასაჯო ადამიანი მისი კანისფერის მიხედვით. არა, არა. დღეს ამ კვირას შესაძლოა ამოთახში. ყოველთვის იტყვით? არა, მისის ალიოთ. ყოველთვის როცა ამ შეკითხვას დაგისვამთ. ასევე შემდგომში როცა შავკანიანს და ინდიელს ან კიდევ ვინმეს ქუჩაში მიმავალს ნახავთ. იტყვით. ჰა ჰა ჰა, შეხედეთ რა სულელური გარეგნობის ვინმეა. არა, მისის ალიოთ. აქვს მნიშვნელობა თუ არა იმას, მისი კანი შავია თუ თეთრი? ან ყვითელი, ან წითელი? არა. ასეთნაირად შეგვიძლიათ ვიმსჯელოთ, კარგი ადამიანი თუ ცუდი? არა, მისის ალიოთ. ეს არის ის, რაც ადამიანს აქცევს კარგად ან ცუდად. არა. მოიხსენით საყელოები, ახლა მითხარით. რა ვუყოთ მათ? გადააგდოთ. მიდით, გადააგდეთ. ახლა ცოტა უფრო მეტი იცით, ვიდრე კვირის დასაწყისში იცოდით? დიახ. იცით თუ არა ოდნა უფრო მეტი, ვიდრე გინდოდათ რომ გესწავლათ? დიახ. ეს სწავლის ადვილი გზა არ არის, ხომ ასეა? არა, მისის ალიოთ. კარგით, ახლა ერთად დავსხდეთ ყველანი, ცისფერთვალება და ყავისფერთვალება. რაიმე მნიშვნელობა აქვს, რაფერის თვალები გაქვს? არა. დაჯექი გოგონა. კარგით, ახლა მზად ხართ მომისმინოთ, ხომ დაუბრუნდით? დიახ. თავს უკეთ გრძნობთ? დიახ. თვალების ფერი, რომელიც თქვენ გაქვთ, მნიშვნელოვანია თუ არა იმის განსაზღვრისთვის, თუ როგორი პიროვნება ხართ? არა, მისის ალიოთ. ისევ ისე ხართ, როგორც სახლში, არა გოგონებო?